إن الحمد لله نحمده ونستعينه ونستغفره ونعوذ بالله من شرور أنفسنا ومن سيئات أعمالنا، ما يهده الله فلا مضل له ومن يضلل فلا هادي له، وأشهد أن لا إله إلا الله وحده لا شريك له، وأشهد أن محمدا عبده ورسوله. اللهم علمنا ما ينفعنا وانفعنا بما علمتنا وزدنا علما وأصلح لنا شأننا كله ولا تكلنا إلى أنفسنا طرفة عين. السلام عليكم ورحمة الله. 37 ჰადისი იმამ ნავავმა, ალაჰმა მაგას რაჰმათი მისცეს, მოიყვანა ჰადისი, სადაც وعن أبي سعيد وأبي هريرة رضي الله عنهم عن النبي صلى الله عليه وسلم قال، რომ შუა صلى الله عليه وسلم თქვა: ما يصيب المسلم من نصب، ნებისმიერი მუსლიმს თუ შეეხება რაღაცა დაღლილობისგან, ولا وصب, ან რაღაცა გრძელი დაავადებებისგან, ولا هم, ან რაღაცა ღელვა თუ მაგას შეეხება, ولا حزن, ან რაღაცა სევდა მაგას თუ შეეხება, ولا أذى, ან რაღაცა ტკივილი მაგას თუ რაღაცა წვალება შეეხება, ولا غم, ან რაღაცა მწუხარება, حتى الشوكة يشاكها إلا كفر الله بها من خطاياه, რომც ეკალის მაგას შეერჭოს, პატარა ეკალის, მაგის გამო ალაჰი მაგას უპატიებს მას მის ცოდვებს. ეს ჰადისი გადმოსცა ბუხარიმ და მუსლიმმა. მე 38 ჰადისი وعن ابن مسعود رضي الله عنه قال، მაგან თქვა: دخلت على النبي صلى الله عليه وسلم وهو يوعك، ერთხელ შევედი შუამავალთან صلى الله عليه وسلم, მაგრამ ის წვალობდა, ანუ იწვა და სისხლი მაგას ქონდა ძალიან ძლიერი. فقلت, და მე ვთქვიო, იბნ მასუდა იძახის, მე ვთქვი: ია რასულალლაჰ, ე ალაჰის შუამავალო, ინნაკა ტუ'აკუ ვა'კან შადიდან, ჭეშმარიტად შენ წვალობ ძალიან ძლიერადო. ყალა, და შუამავალმა სალლალლაჰუ ალაიჰი ვასალამმა თქვა: აჯალ, რა თქმა უნდა, ინნი უ'აკუ კამა იუ'აკუ რაჯულანი minkum, მე ვწვალობ ისე, როგორც წვალობს ორი მამაკაცი თქვენსგან, ანუ ორმაგად. ყულთუ, მე ვთქვიო, იბნ მასუდი იძახის, ზალიკა ანნა ლაკ აჯრეინ, ეს იმის გამო რომ შენ გაქვს ორმაგი მადლი? ყალა აჯალ, მაგან თქვა, რა თქმა უნდა, ზალიკა კედალიკ, ეს ასეა. მა მინ მუსლიმინ იუსიბუჰუ ადან, ნებისმიერი მუსლიმი, რომელსაც შეეხება რაღაცა წვალება, შაუქათუნ ფამა ფავყაჰა ილლა ქაფარა ალლაჰუ ბიჰა საიი-ათიჰი, რომ შეეხოს მაგასაც ჩაერჭოს, ანუ მაგალითად ეკალი, ან ნებისმიერ რამ, რაც არის მაგაზე მაღლა დონეთი, უფრო დიდი ტკივილი, მაგის გამო ალლაჰი მაგას უპატიებს მის ცოდვებს. ვა ჰუත්තად ანჰუ ზუნუბუჰუ კამა თահუත්තუ შაჯარათუ ვარაყაჰა, და წაიშლება მისგან ცოდვები, ან დავარდება მისგან ცოდვები, ისე როგორც ვარდება ფოთლები ხისგან. ეგეც ჰადისი გამო მუත්තაფყუნ ალეიჰ, მუත්තაფყუნ ალეიჰ ზმება რას ნიშნავს ფაიდისთვის? მუත්තაფყუნ ალეიჰ, თუ სადმე ნახავთ, ნიშნავს ზმება გადმოსცა ბუხარიმ და მუსლიმმა. შეიხ იბნ უსეიმინ, ალაჰმა იგი შეიწყალოს, იძახის: هذان الحديثان، ეს ორი ჰადისი, حديث أبي سعيد وأبي هريرة وحديث ابن مسعود رضي الله عنهم، فيهما دليل على أن الإنسان يكفر عنه بما يصيبه من الهم. შეიხი იძახის, რომ ამ ჰადისებში არის იმის დალილი, რომ როცა ადამიანს რაღაცა ეხება, რომ ადამიანს ეპატიება მისი ცოდვებისგან, როცა მაგას ეხება რაღაცა ღელვისგან, ვა ნასაბი რაღაცა დაღლილობისგან, ვალ ღამმი მწუხარებისგან, ვა ღეირი ზალიკ და სხვა ნებისმიერი შეწუხება ამ დუნიაში. ვა ჰადა მინ ნი'მათილაჰი სუბჰანაჰუ ვა თაალა, და ეს არის ალლაჰის წყალობა სუბჰანაჰუ ვა თაალა. იაბთალი სუბჰანაჰუ ვა თაალა აბდაჰუ ბილმასაიბი ვა თაკუნუ თაქფირან ლისაიი-ათიჰი ვა ჰატან ლიდუნუბიჰი. ალლაჰი აზზა ვა ჯალ უგზავნის ადამიანს რაღაცა გამოცდას, ნებისმიერ გამოცდას, რაც მაგას არ მოსწონს, რაც არის მისი დისკომფორტი, ნებისმიერ დაავადებას ძმებო და ასე შემდეგ, და მაგის გამო ალლაჰი აზზა ვა ჯალ აპატიებს მას რა მის ცოდვებს. ვალ ინსანუ ფი ჰადიჰი დუნია ლა იუმკინუ ან იაბყა მასრურან დაიმან. და ადამიანი ამ დუნიაში ყოველთვის ვერ იქნება რა, ანუ სასიხარულოდ, ანუ კარგად ვერ იქნება. ბალ ჰუვა იაუმან იუსარრუ ვა იაუმან იუჰზანუ. ხანდახან მაგას რაღაცა შეეხება სასიხარულო, ხანდახან მაგას შეეხება რაღაცა მწუხარება. ვა იაუმან იატიჰი შეიუნ ვა იაუმან ლა იატიჰი. ერთ დღეს რაღაცა მოუვა მაგას რაღაცა კარგი და ერთ რაღაცა, ანუ მეორე დღეს არ მოუვა კარგი. ფაჰუვა მუსაბուն ბიმასაიბა ფი ნაფსიჰი ანუ ადამიანს ეხება რაღაცა პრობლემები მის თავში, რაღაცა გამოცდა მის თავში. ვა მასაიბა ფი ბადანიჰი, ანუ პრობლემები გამოცდები მის ტანში, როგორც დაავადება მაგალითად. ვა მასაიბა ფი მუჯტამაიჰი, როგორც მაგალითად ასევე საზოგადოებაში შეიძლება მოხდეს რაღაცა. ვა მასაიბა ფი აჰლიჰი, ან შეიძლება მისი, ანუ ოჯახის მხრიდან რაღაცა მოვიდეს გამოცდა. ვალა თუჰსალ მასაიბუ ლათი თუსიბულ ინსან, და ვერ დათვლი იმდენი არის, ანუ გამოცდები და პრობლემები დუნიაში, რომ ვერ დათვლი იმდენი არისო. ვალაკინნალ მუ'მინა ამრუჰუ ქულლუჰუ ხეირ, მაგრამ მორწმუნის მდგომარეობა ყველანაირი მდგომარეობაში არის ხეირი. ინ ასაბათხუ დარრაუ საბარა ფაკანა ხაირან ლა. თუ რაღაცა მაგას შეეხება, რაღაც უბედურება, რაღაცა პრობლემა გამოცდა, ეს არის მისთვის და მოითმინა, ეს არის მისთვის ხეირი. ვა ინ ასაბათხუ სარრაუ შაქარა ფაკანა ხაირან ლა. და თუ შეეხება მაგას რამე კარგი, შუქრს აკეთებს და ესაც არის მისთვის ხეირი. فإذا أصبت بالمصيبة فلا تظن أن هذا الهم الذي يأتيك أو هذا الألم الذي يأتيك ولو كان شوكة لا تظن أنه يذهب سدى. და თუ შენ შეგეხება რაღაცა ცუდი, ნუ გონია რომ ეს იყოს ღელვა ან რაღაცა რომ ეს იყოს ეკალი, თუ შეგაჭო ეკალი, ნუ გონია რომ ეს რაღაცა, ანუ შეგეხოს შენ ისე უბრალოდ, ან წავა ისე უბრალოდ წავა. ბალ სატუავადუ ანჰუ ხაირანმინჰა. პირიქით, მაგის მაგივრად შენ შეგეცვლება უფრო უკეთესი. სათუჰატუ ანკა ზუნუბუ კამა თაჰუტუ შაჯარათუ ვარაყაჰა. შენგან დავარდება ცოდვები ისე, როგორც ვარდება რა ხისგან მისი ფოთლები. وهذا من نعمة الله. და ეს არის ალლაჰის დიდი ნეიმათი, ან ალლაჰის დიდი წყალობა. وإذا زاد الإنسان على ذلك صبر، ეს ძმებო ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. وإذا زاد الإنسان على ذلك الصبر والاحتساب، და თუ ადამიანმა ამასთან ერთად, რასთან ერთად ძმებო, რაღაცა გამოცდასთან დაამატა მაგას რა მოთმინება და ეჰტისაბი. ეჰტისაბი რა არის ძმებო? ეჰტისაბი რა არის ძმებო? შუქრი. არა, შუქრი არა, ეჰტისაბი რა არის? საბრი არა, საბრი ეჰტისაბი სხვა რაღაცა. ეჰტისაბი რა არის? ლოდინი. ლისი ლოდინი ახლა. მადლის ლოდინი, აი ეჰტისაბი ძმებო რა არის რა? როცა შენ რაღაცა შეგეხება რაღაცა უბედურება გამოცდა, შენ საბრს აკეთებ ერთი და მეორე ასე ეჰტისაბს. რა არის? ალლაჰისგან მაგის გამო ელოდები მადლს. აი ხა მე თუ მოვითმენ, ალლაჰი აზზავაჯალ მე ჩამიწერს აზზავაჯალ მადლს. يعني احتساب الأجر كان له مع هذا أجر. შეიხ იბნ უსაიმინ რაჰიმაჰულლა იძახის რომ ადამიანი თუ მაგასთან ერთად მოითმენს და პლუს იქნება მაგას ეჰტისაბი, მაგას ასევე დაეწერება რა, ასევე მადლი. ერთი მომენტი გამახსენდა ძმებო. ერთხელ ჩემი ნათესავი მოვინახულე. ნათესავი არის აჭარელი, ანუ ჩემი ცოლის მხარე არის აჭარელები, ასე ვთქვათ, ხულოდან. ანუ აჭარელების სიძივა, ასე ვთქვათ. სულ ეგრე მეძახიან, ალლაჰ მუბარეკ, ალლაჰ მუბარაკა მისცეს ყველას. ანუ ერთხელ ვიყავი, მოვინახულე ჩემი ნათესავი, მაგას შეეხო კიბო. ეხლაც აქვს მეოთხე სტადია კიბო აქვს. ალლაჰმა მაგას შიფაათი მისცეს. ალლაჰმა მაგას განკურნება მისცეს. ამინ. და ადამიანი ჩვენ ეხლა ვიცით ამ დროს როგორია. მე პირადად ბევრი ხალხი მინახე კიბოს დროს, ანუ ადამიანი კარგავს თავის გონებას, კარგავს თავის ცხოვრებას, არაფრის გაკეთება არ უნდა, დეპრესიაში და ასე შემდეგ. ადამიანთან მივედი, ლოცულობს ალჰამდულილლა მარხობს და ასე შემდეგ. როგორ ხართ მეთქი და ქება ალლაჰსო ყველაფერი არის მშვენივრად. ალლაჰმა რასაც მე დამიწერა, ყველაფერი მე ვარ კმაყოფილიო. როგორც წავალთ, როგორც მოვედითო, ისევ ანუ წავალთო, ჩვენ ხო არ დავრჩებითო. ადამიანი ძახის მაგას, ანუ ბევრად ჩემზე უფროსი ადამიანია და ეგეთი მომენტები მე პირადად მიმატებს რა მოტივაციას. თითქოს ის ადამიანი ჩვენთან ერთად ყოველთვის გაკვეთილებს დადიოდა. ალლაჰმა მისცა უკვე იმ ადამიანს უკვე რა ეგეთი შეგნობულობა, რომ პრეტენზიას არ გამოხატავს ალლაჰის მიმართ. ხო, არ გამოხატავს. ეს არის დიდი ნემათი ძმებო. ძალიან დიდი ნემათიო, ეგეთი რაღაცები ჩვენ ფასი უნდა რა, ანუ ყურადღება მივაქციოთ. და ჩვენ ხანდახან შეგვეხება რაღაცა მაგაზე ბევრად უფრო პატარა რაღაცა ფინანსური რაღაცა პრობლემა ან რაღაცა პატარა რაღაცა დაავადება, რას იმკურნება ადვილად. ზოგიერთი ჩვენგან ალლაჰმა ჩვენ გაგვასწოროს უკვე всё, ანუ ნებისმიერ საქმეებს ვაჩერებ დეპრესიაში ვარ, ვერ ვჭამს და ასე შემდეგ. ალლაჰმა გაგვასწოროს. და ეგეთი ჰადისები ძმებო, ეგეთი გაკვეთილები ჩვენ გვეხმარება. იმიტომ როგორც თქვა შეხმა იბნ უსაიმინ რაჰიმაჰულლა, რომ არ გადის ერთი დღესო, ანუ პრობლემა შენ ცხოვრებაში ყოველთვის იქნება. შანსი არ, ანუ იმდენი პრობლემები არის, იმდენი გამოცდები, ჯერ ჯანმრთელობის მხრიდან, ფინანსური მხრიდან, ოჯახის მხრიდან, რას გინდა იყოს, ნებისმიერ რაღაცა, თუ მაგას მოვითმენ და იხთისაბს გავაკეთებთ, ჩვენ ასევე გვექნება მადლი. ასევე მინდა ძმა, ერთი პატარა ხეირის სხვა გაკვეთილი და ამ გაკვეთილს ეხება შეიძლება ვთქვათ. ხანდახან როცა შენ შეგეხება რაღაცა ცუდი და ადამიანი სხვა მაგას ნახავს და შენ მაგას ითმენ, ხო, იმ ცუდს, იმ ადამიანის არის მოტივაცია. როგორც პირადად ჩემთვის იყო იმ ადამიანში მონახულება ჩემ ნათესავის ხულოში, რომ როცა ვნახე რომ ეგეთი კიბო აქვს ადამიანს და ეგეთი კაი ხასიათზეა და ალლაჰზე მარტო კარგად ფიქრობს, მე პირადად ეს მოტივაცია მომცა. და მე მადლიერი ვარ ალლაჰისთვის, რომ ჩვენ გავდივართ ეგეთ გაკვეთილებს, რომ უფრო მახსენებს ეს რა და მოვითმინოთ ძმებო. ალლაჰმა ჩვენ საბრი მოგვცეს და იხთისაბი მოგვცეს. ამინ. შეხი აგზელებს. ფალმასაიბუ თაქუნუ ალა ვაჯჰეინ. პრობლემები არისო, არსებობსო ორნაირიო. პირველია თარათან იზა უსიბა ალ-ინსანუ თადაქქარა ალ-აჯრა ვაჰთასაბა ჰადიჰი ლ-მუსიბათა ალა ალლაჰ. ანუ შეხი ხსნის ადამიანის მდგომარეობას, ორი კატეგორია არსებობს ადამიანი. პირველია, როცა ადამიანს რაღაცა შეეხება, რაღაცა გამოცდა, რაღაც უბედურობა, ახსენდება მაგას რა მადლი. ახსენიება მაგას იჰთისაბი, რომ მაგის გამო ამ პრობლემის გამო მაგას ალლაჰი მისცემს რა მადლს. ფაიაქუნუ ფიჰა ფაიდათან. მაგის გამო მაგას ექნება რა ორი ხეირი, ორი მადლი. როგორი მადლი ძმებო? თაქფირუ ზუნუბ, მისი ცოდვების პატიება, ეს ერთი და ვაზიადათულ ჰასანატ და მისი დონის მომატება, ან მისი კარგი საქმეების მადლების მომატება. მეორე ხალხი კატეგორიის ხალხი რომელია ვათარათან იღფალუ ან ჰადა ფაიადიყუ სადრუჰუ. და ხანდახან ადამიანთან როცა მოდის რაღაცა გამოცდა, ავიწდება ადამიანს და მისი კეტი ანუ იკომჭება ასე ვთქვათ. ვაიასიბუჰუ დაჯარუნ, ან ხანდახან შეიძლება შეწუხებას აჩვენებს, ანუ იმ გამოცდას მიმართ. აუ მა აშბაჰა ზალიკ, ან რაღაცა მაგდამგვარი. ფაიღფალუ ან ნიյათი იჰთისაბილ აჯრი. და ავიწდება ადამიანს, რომ ეხლა რა მე შეიძლება აჯრი მივიღო მაგის გამო, ავიწდება ადამიანს. უბრალოდ მარტო ითმენს, ანუ პირველ მდგომარეობა ადამიანი ითმენდა და იხთისაბს აკეთებდა, მეორე ადამიანი მარტო ითმენს. ვასავაბი ალა ალლაჰ ფაიაქუნუ ფი ზალიკა თაქფირუნ ლისაიიატიჰი. და მაგის გამო მაგას მარტო რაო ეპატიება მისი ცოდვები. იდან ჰუვა რაბიჰუნ ალა კულლი ჰალინ ფი ჰადიჰი ლმასაიბ ალლათი ტატიჰი. მაგრამ შეიხი იძახის ნებისმიერ მდგომარეობაში ადამიანი მაინც არის რა ხეირში. იმ გამოცდების გამო, რომელიც მის ცხოვრებაში მოდის. فإما أن يربح تكفير السيئات وحط الذنوب بدون أن يحصل له أجر. ან ერთი მაგას ეპატიება მისი ცოდვები და ჩავარდება მისი ცოდვები მისგან, მაგრამ არ მიიღებს მადლს. لأنه لم ينوي شيئا ولم يصبر ولم يحتسب الأجر. იმიტომ რომ მაგას არანაირი განზრახვა არ ქონდა. არც საბრი მაგას არ ქონდა, არც არ ქონდა მაგას ნიათი იჰთისაბის, ანუ აჯრის მოლოდინი ალლაჰისგან. ვა იმმა ან იარბიჰა შეიაინ ან შეიძლება მიიღოს ორი მადლი, ორი ხეირი მიიღოს. თაქფირ ალ-საიიატ, ცოდვების პატიება, ვა ჰუსულ ათ-თავაბი მინ ალლაჰი აზზა ვაჯალ კამა ტაყადამ. ან ალლაჰისგან მიიღეს მადლს, როგორც ჩვენ წინაზე ვილაპარაკეთო. ვა ლიჰადა იანბაღი ლილ-ინსანი იდა უსიბა ვალაუ ბიშავქა. მაგიტომ ადამიანის არის აუცილებელია, რომც მაგას პატარა რაღაცა შეეხოსო, რომც ეკალი შეეხოსო. فليتذكر احتساب الأجر. გახსენდეს მაგას რა ალლაჰისგან მადლი احتسابი من الله على هذه المصيبة ამ გამოცდის გამო حتى يؤجر عليها რომ მაგის გამო მადლი ქონდეს. ძმებო ელემენტარული. მაგალითად თქვენ მიდიხართ სახლში შედიხართ, გადიხართ, ფეხი მიარტყით კარებს სიტყვაზე. ფეხი მიარტყით. ან რა ვიცი რა პატარა რაღაცა შეგეხოთ, რომც აი რომც ყურადღებას არ აქცევთ, ხო საერთოდ. აი შენთვის აი საერთოდ თითქოს კოღონ გიგმინ ასე ვთქვათ. არ გამოტოვე ეგ შანსი, ჩათვალე რომ აი ხა მაგის გამოც მოველოდები რა ალლაჰისგან მადლს, არ გამოტოვოთ რაღაცა. და თუ ჩვენ შეგვიხვა ალლაჰმა დაგვიფაროს რაღაცა დიდი გამოცდა, მაგის გამო უფრო დიდი მადლი გვაქვს. حتى يؤجر عليها. ცოტი. فليتذكر احتساب الأجر من الله على هذه المصيبة حتى يؤجر عليها. შეხი იძახის რომ მადლი არ დაკარგოო مع تكفيرها للذنوب და ასევე შენ გექნება ცოდვების პატიება. وهذا من نعمة الله سبحانه وتعالى და ეს არის ალლაჰის ნეიმათისგან, წყალობისგან سبحانه وتعالى وجوده وكرمه მისი კეთილშობილობისგან და ასე შემდეგ. حيث يبتلي المؤمن ثم يثيبه იმის გამო რომ ხანდახან გამოცდას აძლევს მორწმუნეს და მერე მაგის გამო მაგას უნაზღაურებს هذه البلوى أو يكفر عنه سيئاته უნაზღაურებს კარგი მადლი, ანუ მადლითო, აჯრით, ან აპატიებს მაგას რა მის ცოდვებს. ფალჰამდულილაჰი რაბბილ ალამინ. თექება ალლაჰს ყველა სამყაროთა მეპატრონეს. სუბჰანაკალლაჰუმ ბიჰამდიკ, აშჰადუ ან ლა илაჰა ილლა ანტ, ასტაღფირუკა ვა ათუბუ ილაიქ. ამაზე დავამთავრე ძმებო.